მოგესალმებით ყველას. კეთილი იყოს თქვენი მობრძანება ნეველის ტაროლოგიურ გვერდზე. დღეს ძალიან საინტერესო თემის განხილვა გვექნება. ვფიქრობ ყველასთვის საინტერესო იქნება. ბოლო დროს განსაკუთრებით ჩემთან მიმართებაში არიან ხოლმე ადამიანების ისეთი კატეგორია, ვისაც აინტერესებს ხოლმე ტაროს კუთხით უფრო მეტი ასე ვთქვათ ინფორმაციის მიღება. ან უშუალოდ აინტერესებს ხოლმე აქვთ თუ არა რაიმე მაგიური პოტენციალი. ზუსტად დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლის თემაც ეს იქნება, მაქვს თუ არა მაგიური პოტენციალი, მაგიური ნიჭი პირობითად და თუ მაქვს რა კუთხით არის ეს. და ასე ვთქვათ რა მიმართულებით არის პირობითად რო ვთქვათ. შეგახსენებთ მათ, რომ ვისაც გჭირდებათ ასე ვთქვათ პირადი კონსულტაცია, თუნდაც მსგავს თემაზე ან ნებისმიერ თემაზე, შეგიძლიათ მომართოთ Facebook-ის არსებულ გვერდზე, რომელიც არის ასე ვთქვათ ფასიანი მომსახურება. საჯარო გაშლები არის სრულიად უფასო, ხოლო პირადი კონსულტაციები ეს არის ფასიანი მომსახურება. ადამიანების იმ კატეგორიისთვის, ვისაც არ აქვს საშუალება, რომ ჩემთან პირადი კონსულტაციები გაიაროს, ზუსტად იმისთვის არსებობს საჯარო გაშლები. თქვენ თუ კონკრეტულ სიტუაციაში რაღაც კონკრეტული პრობლემა გააქვთ ან ინტერესი გააქვთ, ინტუიციურად თუ სწორად აირჩევთ ამას, შესაბამისად ინფორმაციაც სწორად მოვა. მოუხმეთ თქვენ ინტუიციას და ის არასოდეს არ დაგაღალატეთ. მას ასადამე, ვისაც გაინტერესებთ ეს თემა, შეგიძლიათ დარჩეთ ჩემთან, ხოლო ვისაც ეს თემა არ გაინტერესებთ, შეგიძლიათ ჩემი ასე ვთქვათ გვერდზე ნახოთ სხვა ვიდეოები, რომლებიც ბევრი ასე ვთქვათ საინტერესო თემის განხილვა მაქვს. მას შესაძლოა დავიწყოთ დღევანდელი ჩვენი საჯარო გაშლა. ვარიანტების რაოდენობა ვფიქრობ, რომ როგორც ყოველთვის იქნება 3 ვარიანტი, თქვენ ასე ვთქვათ მაქსიმალურად მოდუნდით, დაფიქრდით, მოუხმეთ თქვენ საკუთარ ინტუიციას და ვნახოთ კონკრეტულ სიტუაციებზე კონკრეტული მაგიური პოტენციალი. მოდით პირველი სიტუაცია ზოგადად ვნახოთ ამ ადამიანს, ვინც პირველი ვარიანტი არჩი აქვს თუ არა რაიმე მაგიური ნიჭი, მაგიური პოტენციალი. მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის აქვს თუ არა რაიმე მაგიური ნიჭი, მაგიური პოტენციალი. და მესამე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის აქვს თუ არა რაიმე მაგიური ნიჭი, მაგიური პოტენციალი. შემდეგ უკვე თემის გაშლას გავაკეთებ უფრო მეტად. მას შესაძლოა თქვენს წინაშე არის პირველი ვარიანტი, მეორე ვარიანტი და მესამე ვარიანტი. თქვენთვის სასურველი ვარიანტი, რომელიც არის დაფიქრდით, მოუხმეთ თქვენ ინტუიციას, ისე ნუ გააკეთებთ, რომ ყოველ არჩევაზე ერთი და იგივე ციფრი აირჩიოთ, ერთი და იგივე პოზიცია. საჭირო არის, რომ ინტუიციურად აირჩიოთ თქვენთვის სასურველი ვარიანტი. მათ ვინც ვერ მოასწარით, ასე ვთქვათ, არჩევა, შეგიძლიათ ვიდეო დააპაუზოთ, მე ამ ვარიანტს გვერდზე გავწევ და ნახოთ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის, ვინც აირჩია ეს ვარიანტი, აქვს თუ არა რაიმე მაგიური პოტენციალი. პირველ რიგში ვიტყოდი, რომ მაგიური პოტენციალი და მაგიური ნიჭი ნამდვილად აქვს პირველი ვარიანტის წარმომადგენლებს. აქ არის კატეგორია ადამიანების, რომლებიც არიან ძალიან ემოციონალური ადამიანები. ყველაფერი და ცხოვრებისეული საკითხებიც მის ცხოვრებაში ხდება, ყველაფერს იღებენ ძალიან ასე ვთქვათ მძაფრი კუთხით, ძალიან ემოციების უკონტროლო ადამიანები არიან, უჭირთ ემოციების კავშირი. შესაძლებელი არის, რომ აქ არსებული ადამიანები, ვინც აირჩიეს პირველი ვარიანტი, ჰქონდეთ ასე ვთქვათ ძალიან ძლიერი ინტუიცია. იმდენად ძლიერი ინტუიცია, რომ მომენტებში შეიძლება რაღაც ასე ვთქვათ წინათგრძნობა ჰქონდეთ ძალიან ძლიერი, იციან რა სიტუაცია უნდა მოხდეს, რა მდგომარეობა უნდა იყოს. ასევე გადათამაშდება ესეთი რაღაცა, რომ სიზმრების სახითაც შეიძლება რომ იყოს ინფორმაციის მიღება ის, რაც უშუალოდ აუხდებათ. ანუ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის კი ნამდვილად ვიტყვი, რომ აქ ნამდვილად არის მაგიური ნიჭი, მაგიური პოტენციალი, უბრალოდ ამ ადამიანების კატეგორიას ეს თავისი რაღაც გამოვლინებები, რაღაც მისთვის უცხო არის, ნამდვილად შიშის მომგვრელი არის მისთვის და ძალიან ასე ვთქვათ გულთან მიაქვს ხოლმე ეს ყველაფერი და ძალიან განიცდის ამ ყველაფერს, აი რატომ ხედავ, რატომ გძნობ ამ ყველაფერს ხვდებით. საჭირო არის, რომ ეს ყველაფერი ემოციონალური მდგომარეობა გააკონტროლოთ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებმა. დამატებით ვნახოთ, მოდი პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის, ვინც აირჩია პირველი ვარიანტი, კონკრეტულად როგორი სახის ასე ვთქვათ პოტენციალი აქვს, რა კუთხის მაგიით შეიძლება პირობითად რო ვთქვათ, რომ წავიდეს, რომელი კუთხით უფრო კარგი იქნება მისთვის განვითარება. ზოგადად მოდით ვნახოთ დამატებით რა პოტენციალი აქვს, რა ნიჭი აქვს ამ ადამიანს. ძალიან საინტერესო არის.
მაშასადამე პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ვიტყოდი ესეთი რაღაცა, რომ თქვენ გააქვთ უნარი და მაგიური პოტენციალი სასიყვარულო კუთხით. სასიყვარულო კუთხით, ასე თქვათ, შელოცვები შეიძლება იყოს რაღაც ასე თქვათ, როგორც ეთქვენ ხოლმე სასიყვარულო მაგიას რო უკეთებენ ადამიანს. რაღაც უფრო შავი მაგიის კუთხით პირობითად, ფერებად მე რა თქმა უნდა არ ყოფ ხოლმე, მაგრამ ყველასთვის გასაგები რო იყოს, შავი მაგიის, ანუ ბნელი მაგიის კუთხით უფრო არის მიდრეკილება პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. ყველაფერი რაც არის დაკავშირებული ადამიანების ურთიერთობასთან. სიყვარული იქნება ეს, რაღაც ასე თქვათ, ყოველდღიური ურთიერთობები იქნება, სამსახურეობრივი იქნება ეს თუ ნებისმიერი სახის ურთიერთობები, რაც დაკავშირებული არის ასე თქვათ, ემოციების გამოვლინებასთან, ანუ ამ ადამიანების კატეგორია შეუძლიათ, რომ სიყვარულის კუთხით და ურთიერთობების კუთხით ზეგავლენა მოახდინონ, ასე ვთქვათ, მაგიური ჩარევები გააკეთონ. როგორც ეთქვი, ხოლმე არის ყოზე ადამიანის მოზიდვა და ყველაფერი რაც სასიყვარულო მაგიასთან არის დაკავშირებული და ემოციებთან არის დაკავშირებული, ყველანაირი მაგიის კუთხით შეუძლია, რომ ამ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებმა განავითარონ თავიანთი უნარი. ასევე აქ მიჩვენებს, რომ ძალიან ძლიერი ემპატები არიან, ანუ ემპათიური უნარები აქვთ. ადამიანებს ძალიან კარგად გრძნობენ პირველი ვარიანტის წარმომადგენლები. ძალიან ასე თქვათ, ძლიერი ინტუიციის მქონე ადამიანები არიან და აქედან გამომდინარე ეს ასე თქვათ მომენტებში თუ კი გაითვალისწინებენ ამ თავიანთ ემოციონალურ ასე თქვათ მდგომარეობას და დაუჯერებენ იმ ინფორმაციას, რომელიც წინასწარ მოდის მათთვის ძალიან სასარგებლო იქნება რაღაც პრობლემური სიტუაციების არიდების პოტენციალიც კი აქვთ, რომ წინასწარ იციან ის, რაც მოხდება. თქვენში ძალიან ძლიერი ასე თქვათ ძალა არის, ძალის არკანი ამოვიდა, უბრალოდ ამის კონტროლი და დამორჩილება არიცით როგორ აკონტროლოთ ამის საშინელი შიშები გაქვთ პირობითად რო თქვათ. შეიძლება კოშმარული რაღაცებიც კი გაწუხებდით ხოლმე, იმიტომ რომ არიცით როგორ გააკონტროლოთ ეს ყველაფერი. ჩემი რჩევა იქნება, შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით ამ რაღაც სასიყვარულო კუთხით და სასიყვარულო მაგიის კუთხით არ წახვიდეთ, მაგრამ თქვენ თავზე ასე ვთქვათ მედიტაციის მდგომარეობა მოახდინოთ. თუნდაც სიზმრებს დაუკვირდეთ, რომელიც გექნებათ, ანუ თქვენი ასე ვთქვათ მგრძნობელ უნარიანობა და რაღაც უფრო მეტად გაამწაბრეთ. უფრო მეტად ასე ვთქვათ გამოგარგებათ ეს ყველაფერი იმისთვის, რომ სამომავლოდ თქვენი თავი აკონტროლოთ. ხვდებით? ნამდვილად არის ასე ვთქვათ პირველი ვარიანტის წარმომადგენლებისთვის ასე ვთქვათ ნამდვილად აქვთ პოტენციალი მაგიური და მოდით ვნახოთ ამ მაგიურ პოტენციალს თუ გაანავითარებენ ეს ადამიანები, რას მოუტანთ თავიანთ ცხოვრებაში. ანუ შევალოთ ღირს თუ არა ამ მაგიური პოტენციალის განვითარება. მოდი ესეთი რაღაც ვკითხოთ, უფრო სწორი იქნება. საინტერესო არის. ის რაც ვილაპარაკი ანალოგიური ინფორმაცია მოვიდა აქაც. ისევ და ისევ ემოციები ფსიქოლოგიის კუთხითაც კარგი იქნება თქვენთვის ფსიქოლოგიური, პარაფსიქოლოგია პირობითად რო თქვათ, ყველაფერი რაც ემოციებთან არის დაკავშირებული პირველი ვარიანტის წარმომადგენლება. ამ ადამიანების კატეგორიას აქვთ უნარი, რომ იმოქმედონ სიყვარულის კუთხით, ემოციონალური მაგია პირობითად რო თქვათ, სასიყვარულო მაგიის კუთხით, ისევ და ისევ აქ სასიყვარულო მაგია მოგვივიდა. ანუ კი, განვითარება შეგიძლიათ, ღირს ნამდვილად რო განავითაროთ, შეიძლება პირდაპირ მნიშვნელობით რაღაცას თქვა სასიყვარულო ჩარევები არ გააკეთოთ, მაგრამ თქვენი უნარი რო განავითაროთ, ინტუიცია, მგრძნობელ უნარიანობა, ემპათია, ეს ყველაფერი დაგეხმარებათ იმაში, რომ ეს რაღაც რთული პერიოდები, რაღაც გაურკვეველი პერიოდები, ძიების პერიოდები რო გაქვთ, რაღაც ასე ვთქვათ მენტალური ჭიდილები საკუთარ თავთან რო გაქვთ, ეს ყველაფერი დაგეხმარებათ იმაში, რომ ასე ვთქვათ გამოხვიდეთ რთული პერიოდი. ან ასევე თუ სიყვარულის კუთხით რაღაცები არ გილაგდებათ ამ ვარიანტის წარმომადგენლებს, ზუსტად ეს განვითარება ამ ნიჭის დაგეხმარებათ იმაში, რომ თქვენი სასიყვარულო ურთიერთობები და სასიყვარულო ასე ვთქვათ ცხოვრება უკეთესობისკენ შეცვალოთ და ნამდვილად გიღირთ ამის განვითარება. შეგახსენებთ, რომ ეს არის საჯარო გაშლა, ყველაფერი რა თქმა უნდა თუ არ დაემთხვევა თქვენ სიტუაციას და ეს ყველაფერი არ გახასიათებთ, უბრალოდ თქვენი ვარიანტი არ არის. შეგიძლიათ აირჩიოთ სხვა ვარიანტი, ან უშუალოდ თუ ისიც არ დაემთხვევა, დღევანდელი ასე ვთქვათ გაშლა თქვენთვის არ არის. დამიწერეთ კომენტარებში პირველი ვარიანტის წარმომადგენლებმა რამდენად რეზონირდა თქვენთან ეს სიტუაცია, რამდენად ახლოს იყო. მე კი უკვე გადავდივარ მეორე ვარიანტის წარმომადგენლებო და მეორე ვარიანტის წარმომადგენლებო მოგესალმებით. გაქვთ თუ არა რაიმე მაგიური პოტენციალი, მაგიური ნიჭი. პირველ რიგში ვიტყოდი აქ, რომ მაგიური პოტენციალი არის. უშუალოდ ძალიან ძლიერი ასე ვთქვათ როგორც ეთქვა ხოლმე თქვენ ასაკთან შედარებით,
მეორე ვარიანტის წარმომადგენლებო, ძალიან დიდი ცოდნა გაქვთ და ცხოვრებისეული გამოცდილება გაქვთ. ძალიან ბრძენი ადამიანების კატეგორია არის. ისეთი ადამიანების კატეგორია შესაძლებელია პირობითად რომ ითქვას, რომ ეს ადამიანები, რომლებიც აირჩევენ მეორე ვარიანტს, მათი სული პირობითად ვის რამდენად გჯერათ ეს უკვე თქვენი გადმოსახედით და ასე თქვათ შეხედულებით არის, მაგრამ ამ ვარიანტზე არსებული ადამიანების უმეტესობა მაინც არის, ასე თქვათ, ძალიან ძველი სული პირობითად რომ ითქვან, ძალიან ბევრი რეინკარნაცია აქვს გავლილი პირობითად რომ ითქვათ, ძალიან დიდი გამოცდილების მქონე ადამიანია და თავის ასაკთან შედარებით ძალიან დიდი, ასე თქვათ, აზროვნება აქვს ჩამოყალიბებული კარგი. აქ კონკრეტულად მაგიის კუთხით მოდი დამატებით არკანს ამოვიღებ და უფრო ზუსტად დავასუსტოთ მაგიური პოტენციალი აქვს თუ არა. საინტერესო არის. აქ კონკრეტულად მაგიის კუთხით კი რაღაც კუთხით პოტენციალი არის. უბრალოდ თქვენში ეს რაღაც პოტენციალი ამ ეტაპისთვის განვითარებული არ გაქვთ. თითქოს გაურბიხართ ამ რაღაცას, რაღაც შიშის მომენტები გაქვთ, უშუალოდ არ აკვირდებით ამ ყველაფერს, თითქოს აი როგორც ეთქვა ხოლმე სრული სიტყვის მნიშვნელობით გადაგდებული მდგომარეობაში გაქვთ და არ აფასებთ ის, რაც გაქვთ. შესაძლებელია, რომ ემოციონალური კუთხით მგრძნობელობა გქონდეთ ძალიან ძლიერი. რაღაცეები გქონდეთ, ისე თქვათ, წინად გრძნობებიც კი აქაც მეორე ვარიანტის წარმომადგენლებს, მაგრამ ამ ყველაფერს ყურადღებას არ აქცევდეთ. აქ მიჩვენებს ადამიანების კატეგორიას ისეც, რომელსაც თავისი პოტენციალი ჯერ გახსნილი არ აქვს რეალურად. გახსნილი არ აქვს ეს პოტენციალი, შესაბამისად ეს რო განვითარებული არ აქვს და რაღაცა, ეს არის ასე თქვათ განცალკევებულ მდგომარეობაში ჯერჯერობით ამ ადამიანების კატეგორიას არ აქვს დაწყებული თავის, ასე თქვათ, ეზოთერიული საქმიანობა პირობითად რო თქვათ. ან უშუალოდ დაწყებული აქვს, მაგრამ ბოლომდე არ არიან გარკვეულ მდგომარეობაში. თვითონვე ასე თქვათ, რაღაც შემეცნების მომენტში არიან და თითქოს რაღაცას ეხლა და ეხლა აღმოაჩენენ თავში და ისრუტავენ პირობითად რო თქვათ. აქ ნამდვილად არის მაგიური პოტენციალი, ასევე კარგი არის, ასე თქვათ, ფინანსებთან დაკავშირებული ნებისმიერი მაგია, შეჩურჩულება იქნება, შელოცვები იქნება, ფინანსების მოსაზიდი რაღაც რიტუალი იქნება, თუ რაც იქნება, ყველაფერი რაც დაკავშირებული არის ფინანსების თემასთან და ასევე პირობითად რო თქვათ, არის ესეთი ასე თქვათ კატეგორია საგვარეულო მაგია, ანუ წინაპრების კუთხიდანაც შეიძლება რომ რაღაც ნიჭი გადმოცემული გქონდეთ, რაღაც საგვარეულო მაგია, რაღაც ხარდაჭერა ძლიერი გაქვთ. უბრალოდ თქვენ განვითარების კუთხით თითქოს გეშინიათ, არ გინდათ რომ განავითაროთ, ან უშუალოდ არ აკვირდებით ამ ყველაფერს. აქ უფრო მოდის მატერიალური მაგიის კუთხით. ნაჩვენები, ასე თქვათ, ფინანსები, მოძრავი ქონების კუთხით, ანუ ამ ყველაფრის მოზიდვა და გააქტიურება შეგიძლიათ. მოდი უფრო მეტად, ასე თქვათ, თემა გავშალოთ და ეს კონკრეტული ნიჭი. დამატებით და მიმართულებით არის ეს ნიჭი. ძალიან მიყვარს ეს დასტა, იმიტომ რომ ის ყველაფერი ინფორმაცია, რაც ამოდის, ავტომატურად ანალოგიური ინფორმაციას მაწვდის აქაც. ვილაპარაკე ფინანსების თემაზე, რომ ფინანსების კუთხით გაქვთ ძლიერი ხარდაჭერა, მაგიური პოტენციალი, მოსაზიდი, ამომივიდა, ასე თქვათ, პენტაკლების მეფე. ის ყველაფერი, რაც თქვი, ანუ საგვარეულო მაგია, აქაც ნაჩვენები არის, აი გვარის გაგზელების კუთხითაც რაღაც ესეთი ის არის, აი თქვენ გვარში უშუალოდ ძალიან ბევრი ადამიანი შეიძლებოდა რომ ყოფილიყო და არის უშუალოდ ძლიერი, ასე თქვათ, უნარების მქონე ადამიანი. უბრალოდ მათი უმეტესობა რატომღაც მიჩვენებს, რომ არ იყო პრაქტიკოსი, არ იყო განვითარების კუთხით, ხვდებით? შეიძლება ეს ფაქტორი განაპირობდეს რელიგიური კუთხით, რაღაც სხვადასხვა კუთხით, უბრალოდ აი ამ ადამიანების კატეგორია, ვინც აქ არიან მოცემულები, ყველას რატომღაც განუვითარებელი უნარიანობა აქვს. სულ რამდენიმე შეიძლება თქვენ წინაპრების კატეგორიაში თითქმის ჩამოსათვლელი არც იყოს, 3-4 ადამიანი თქვენ საგვარეულოში, ვინც შეიძლება რომ მსგავს რაღაცით, ასე თქვათ, განვითარება მიეცა ამ ყველაფრისთვის, ხვდებით? რეალურად თქვენ პოტენციალი გაქვთ ძალიან ძლიერი, განსაკუთრებით ცეცხლის სტიქიის კუთხით. ცეცხლის სტიქიის კუთხით თქვენ ნებისმიერი რაღაც შელოცვები იქნება, შეჩურჩულებები იქნება, თუ ნებისმიერი რაღაც რიტუალების ცეცხლის სტიქიასთან გაქვთ და მიწის სტიქიასთან, ანუ ფინანსების კუთხით გაქვთ ძალიან ძლიერი ხარდაჭერა და ამის უნარი რომ მოიცდოთ ფინანსები ამ კუთხით. ეს ყველაფერი დაგეხმარებათ იმაში, რომ თქვენი თავის თვით ისე, ასე თქვათ, რეალიზირება მოახდინოთ. მოდი დამატებით ვკითხოთ, ღირს თუ არა ამ ნიჭის განვითარება უშუალოდ, ანუ დაკავდეთ თუ არა ამ თქვენი განვითარების კუთხით, რას მოგიტანთ ეს ყველაფერი. აქ კი მიჩვენებს, რომ ასე თქვათ, კარგი სიტუაციის კუთხით იქნება, მაგრამ
საბოლოო ჯამში მაინც ღირს თუ არა ამ ასე ვთქვათ ნიჭის განვითარება. კი ბატონო. ღირს თუ არა ამ ნიჭის განვითარება მომდის ესეთი რაღაცა, რომ ჯერ საკუთარ თავში უნდა გაერკვათ რეალურად რა გინდათ ამ ცხოვრებისგან. ამ ადამიანების კატეგორია ჩამოუყალიბლებლები არიან და არ იციან რეალურად ცხოვრების გარას ელოდებიან. არჩევანის წინაშე გეხართ, ანუ თქვენ თუ ამ არჩევანს გააკეთებთ, რომ მაგიის კუთხით ასე ვთქვათ მოღვაწეობა გააგრძელოთ და უშუალოდ ან დაიწყოთ, უკან დასახევი გზა პირობითად არ გექნებათ. უნდა ისწავლოთ საკუთარი ემოციების კონტროლი. თქვენი ასე ვთქვათ ნიჭის უფრო მეტად მართვა უნდა შეცვლოთ. ეს რაღაც ჩაკეტილობა საკუთარი თავისადმი კომპლექსები რაცა გაქვთ, რაღაცა ის საკუთარ თავს თითქოს თვითონვე იქნებთ რაღაც ასე ვთქვათ უნარო მდგომარეობაში და დეპრესიულ სიტუაციებში. თვითონვე აშენებთ თქვენ ასე ვთქვათ კედლებს, რომლებიც არის თქვენი ბარიერი. აი ზუსტად ამ კუთხით ეს დაგეხმარებათ ამ რაღაც ასე ვთქვათ კომპლექსების მოშორებაში, რაღაც ბარიერების ჩამოუნგრევაში, კედლები, რომლებიც თქვენ გარშემო არის. ამ კუთხით განვითარება ღირს, უბრალოდ იმ შემთხვევაში იქნება კარგი და ხელსაყრელი, თუ თქვენ მაქსიმალურად გააკონტროლებთ თქვენ ემოციურ მდგომარეობას. თქვენ ხართ ადამიანის კატეგორია, რომელიც ძალიან ცვალებადი ხასიათის მატარებელია. ერთ მომენტში ერთი რაღაცა უნდა, მეორე მომენტში მეორე რაღაცა. მაგია ზოგადად არ უყვარს ადამიანების კატეგორია, რომელიც არ არის ჩამოყალიბებული ცხოვრებისეული საკითხების მიმართ. ესე არ გამოგივართ ერთ მომენტში გინდოდეთ მაგია რაღაც გააკეთოთ პირობითად, მეორე მომენტში შეეშვათ. თუ დაიწყებთ და აირჩევთ ამ გზას, მეორე ვარიანტის წარმომადგენლებმა უნდა მისდიოთ ამ გზას. პოტენციალი ნამდვილად გაქვთ. ყველაფერი თქვენ ხელში არის. აი ესეთი საინტერესო ინფორმაცია იყო მეორე ვარიანტის წარმომადგენლებისთვისაც. დამიწერეთ კომენტარებში, რამდენად რეზონირდა თქვენი სიტუაცია, რამდენად ახლოს იყო თქვენთან. ასევე თხოვნა იქნება მოიწვიოთ თქვენი მეგობრები, გააზიაროთ ჩემი ასე ვთქვათ ვიდეო, რაც უფრო მეტი ადამიანი იქნება, უფრო კარგი იქნება ჩემთვისაც და თქვენთვისაც. მაშასადამე მე გადავდივარ მესამე ვარიანტის წარმომადგენლებზე და მესამე ვარიანტის წარმომადგენლებს ნახოთ აქვს თუ არა მაგიური პოტენციალი. მაგიური პოტენციალი აქვს თუ არა, აქ მიჩვენებს ადამიანების კატეგორიას, რომელიც არის ასე ვთქვათ ძალიან ჰარმონიული ადამიანები არიან. სიყვარულის კუთხით ძალიან დალაგებულები არიან, აი იციან რეალურად რა უნდათ. სულ რაღაც ისეთი სიყვარულის გამოვლინებები აქვთ ხოლმე, სულ რაღაც ასე ვთქვათ ჰაეროვანი ადამიანები არიან. იმის მიუხედავად, რომ აქ ასე ვთქვათ თასები არის მოცემული და წყლის სტიკი არის, ძალიან ასე ვთქვათ ჰაეროვანი ადამიანები არიან, მსუბუქები არიან და ემოციონალურად კარგი დადებითი გავლენის ადამიანები, სუფთა ადამიანები არიან პირობითად ასეთი რაღაც ინფორმაცია მომდის. კონკრეტულად აქ რაღაც მაგიურ ნიჭს ამ ორი არკანით პირობითად არ მიჩვენებს. მოდი დამატებით იმას გავაკეთებ, აქვს თუ არა მესამე ვარიანტის წარმომადგენელს რაიმე მაგიური პოტენციალი ან რაიმე მაგიური ნიჭი. საინტერესო არის. როგორი რაღაცა არის, იცით? მესამე ვარიანტს რო თქვა, რომ აი რაღაც ისეთი განსაკუთრებული და რაღაც ისეთი მაგიური ნიჭი, ну რაღაც დოზით კი შეიძლება ითქვას. აქ მიჩვენებს, რომ თქვენ ფლობთ ასე ვთქვათ სიტყვა უონარიანობის კუთხით ძალიან ძლიერ მაგიას, სიტყვის მაგია პირობითად რო ვთქვათ. ანუ თქვენი ასე ვთქვათ რაღაც მზრუნველი აურით, ზრუნელი ასე ვთქვათ დამოკიდებულებებით ადამიანების მიმართ თითქოს ანუ თქვენ გაქვთ უნარი მესამე ვარიანტის წარმომადგენლებმა, რომ ადამიანი, როდესაც ფიზიკურად იქნება ასე ვთქვათ ცუდად სულიერების კუთხით, აი უბრალოდ დაილაპარაკოთ ადამიანს, როგორც ფსიქოლოგი, დაილაპარაკოთ და თქვენივე ასე ვთქვათ რაღაც მზრუნველობით და საუბრით გაქვთ ასე ვთქვათ პოტენციალი, რომ ადამიანის სული ფიზიკური კუთხით ასე ვთქვათ ანუ ფიზიკური სხეული იქნება ეს თუ სულიერი კუთხით ამ ადამიანის განკურნება შეგიძლიათ. ანუ იმდენად ძლიერი ასე ვთქვათ დადებითი ნათელი ენერგიები გაქვთ. ხდებით ძალიან ცეცხლოვანი ადამიანი ხართ. მესამე ვარიანტის წარმომადგენლები. ანუ ვიღაცას თუ შეიძლება ეს რეალურად არაფერს არ წარმოადგენს და რაიმე სერიოზული სახის მაგიის კუთხით არ იყოს, მაგრამ სიტყვის მაგიაც ერთ-ერთი ძალიან ძლიერი არის. რაღაც კურნალის ნიჭი გაქვთ პირობითად მესამე ვარიანტის წარმომადგენლებმა. მზრუნველობის ნიჭი გაქვთ და ამ თქვენი მზრუნველობით გაქვთ პოტენციალი, რომ ადამიანები განკურნოთ. თქვენ გარშემო არსებული ადამიანები თითქოს რაღაც კუთხით რა ასე ვთქვათ ცუდად იყვნენ დაელაპარაკებით უბრალოდ კონტაქტში შეხვდეთ და მაშინვე ასე ვთქვათ შეგეძლებათ რომ ეს ადამიანები განკურნოთ. აი რაღაც ასეთი ნიჭს მიჩვენებს. მოდი დამატებით უფრო თემასაც გავშლი და უფრო დაზუსტებული რო იყოს. სხვა რაიმე მაგიური პოტენციალი თუ აქვს მესამე ვარიანტის წარმომადგენლებს დამატებით.
შეხედეთ, ძალიან საინტერესო არის. დამატებით რაიმე სახის მაგიური პოტენციალი თუ აქვს, აქ მიჩვენებს ესეთ რაღაცას, რომ ჯერ ახლა დამუშავების პროცესში. თითქოს ეს ყველაფერი თქვენთვის არის სრულიად ახალი. რაღაც ეხლა და ეხლა აკვირდებით თითქოს ამ ყველაფერს და განვითარების კუთხით ხართ. თქვენთვის ასევე ძალიან ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებლო მაგიის კუთხითაც ძალიან კარგი იქნება. როგორც იტყვიან ხოლმე სოფლის მაგიას რო ეძახიან ხოლმე, ყველაფერი რაც დაკავშირებული არის მცენარეებთან, ცხოველებთან, აი ესეთ რაღაც კუთხით შეიძლება ძალიან ასე ვთქვათ, კარგი ნიჭი გქონდეს იმ კუთხით, რომ აი სხვას არ გამოსდიოდეს თქვენ გარშემო ყვავილების მოვლა პირობითად, ხო? თქვენ გაქვთ უნარი, რომ აი ყვავილებთან დაკავშირებით, მცენარეებთან და ცხოველებთან ძალიან ძლიერი კავშირი გაქვთ, ანუ ძალიან ნათელი და ძალიან ასე ვთქვათ, კარგი ადამიანების კატეგორია არიან მესამე ვარიანტზე შემოსულები. საყოფაცხოვრებლო მაგიას ვიტყოდი, აქ ყველაზე მეტად ეს არის ძლიერი. ასევე თავდაცვითი მაგიის კუთხითაც გაქვთ უნარი, რომ ასე ვთქვათ, თავი რო დაიცვათ. სხვადასხვა ასე ვთქვათ, დაცვების დაყენებაც შეგიძლიათ, ანუ ამ კუთხით, ანუ გაქვთ ძალიან ძლიერი პოტენციალი, უბრალოდ არიცით როგორ განავითაროთ და რა კუთხით წახვიდეთ. აქ ძირითადად არის რაღაც ასე ვთქვათ, საყოფაცხოვრებლო მაგიის კუთხით არის რაღაც მცენარეებით მკურნალობა, რაღაც ასე ვთქვათ, ეთერზეთების დამზადება, ყველაფერი რაც დაკავშირებული არის ასე ვთქვათ, მცენარეებთან, ცხოველებთან, აი ამ კუთხით ძალიან ძლიერი ასე ვთქვათ, მკურნალობის ნიჭიც კი გაქვთ რაღაც კუთხით, სიტყვის მაგიაც პირობითად რო ვთქვათ. და მოდი ვკითხოთ, აი ღირს თუ არა ამ ყველაფრის უფრო მეტად სიღრმისეულად ჩასვლა და სიღრმისეულად განვითარება ყველაფერი ამ უნარისა და რა ინფორმაციასაც მოგვაწვდის სამშველოს ეს ყველაფერი რას მოგიტანთ. საინტერესო არის. ღირს თუ არა ამ ყველაფრის ასე ვთქვათ, უნარის განვითარება. აქ მიჩვენებს, რომ სამსჯავრო ამოდის. სამსჯავრო ეს არის მდგომარეობა, როდესაც ადამიანს ხედვა გეხსნება სხვანაირი კუთხით. შენ თუ გადაწყვეტ, რომ ამ კუთხით ასე ვთქვათ, წახვიდე და ეს ნიჭი უფრო მეტად განავითარო, სრულიად სხვანაირი ხედვა გაგეხსნება. სრულიად ასე ვთქვათ, სხვანაირი გამოღვიძების პერიოდი გექნება სრული სიტყვის მნიშვნელობით. აი შეიძლება გქონოდა აქამდე მომენტები, რომ თითქოს სხვანაირი ხარ, თითქოს რაღაცა გაკლია ცხოვრებისეულად და ზუსტად ეს გაძლევს საშუალებას იმისას, რომ შენი თავის რეალიზირება მოახდინო ყველაზე მეტად. განვითარების კუთხით ღირს თუ არა ამ ნიჭის განვითარება და ზოგადად ეს რას მოგიტანთ, ცდუნების პერიოდები გექნებათ ხოლმე ძალიან ძლიერი. აქ არის რაღაც გამოცდის მდგომარეობა გექნებათ, ამოგვევიდა ეშმაკის არკანი, ანუ ეცადეთ რომ ამაზე ასე ვთქვათ, დამოკიდებული არ გახდეთ ამ მაგიური კუთხით, რაღაც ასე ვთქვათ, მიჯაჭულობა არ გამოგემუშავდეთ, ხვდებით? ამაზე ორიენტირებულება კარგი არის, მაგრამ ჩაციკლის მომენტები არ უნდა გქონდეთ, ხვდებით? რაღაც ცხოვრებისეულად სამყაროსგან გამოცდილებები გექნებათ, გამოცდის პერიოდები გექნებათ, რამდენად გადალახავთ ამ გამოცდის მდგომარეობებს, ხვდებით? და აი ეს ზუსტად გამოცდის პერიოდები თქვენ ცხოვრებაში რაღაც სირთულეები რაც იქნება, იმისთვის იქნება ზოგადად რომ დაგეხმაროთ უფრო მეტად გაძლიერდეთ და უფრო მეტად განვითარებული იყოთ. რეალურად განავითარებთ თუ არა ეს თქვენი არჩევანი არის, უბრალოდ აქ მიჩვენებს, რომ იმის მიუხედავად, რომ ძალიან ასე ვთქვათ, სუფთა ადამიანების კატეგორია, სუფთა სულის ადამიანები ხართ, ასე ვთქვათ, მომენტები გექნებათ, როდესაც იქნება რაღაც ბნელი მხრისგან პირობითად რო ვთქვათ, რაღაც ცუდნების მომენტები. აი ვიღაცა რაღაც მომენტში თუ ძალიან გაგამწარებთ და ასე ვთქვათ, გაგაღიზიანებთ, მაქსიმალურად ეცადეთ, რომ თქვენი ასე ვთქვათ, სიტყვები გააკონტროლოთ რა სიტყვით, რას უსურვებთ, იმიტომ რომ აქ მიჩვენებს იმის მიუხედავად, რომ ნათელი ადამიანები ხართ, თუ ვინმემ რაღაცაში გაგამწარდათ, შეგიძლიათ რომ სიტყვის მნიშვნელობით ჯანდაბაში გაუშვათ. აი ესეთი რაღაც მდგომარეობა არის, აკონტროლეთ თქვენი ემოციონალური მდგომარეობა და სიტყვები, იმას, რასაც ხვებს უსურვებთ. იმიტომ რომ რამდენადაც ნათელი ხართ, იმდენად დასჭირითი მომენტები შეიძლება გქონდეს ბნელი კუთხით, თქვენ ასე ვთქვათ, ადამიანებს ვინც რაღაცას დაგიშავებთ. აი ესეთი რაღაც ინფორმაცია მომაწოდა სამივე ვარიანტის წარმომადგენლებისთვის. ფიქრობ საინტერესო იყო რაღაც. ყოველთვის ახლა ადამიანების კატეგორიას ძირითადად სიყვარული აინტერესებს ხოლმე და სასიყვარულო კუთხით აინტერესებს ხოლმე ინფორმაციის მიღება, მაგრამ ძირითადად მატერიალურზე ორიენტირება და სიყვარულზე ორიენტირება ყოველთვის კარგი არ არის. საჭირო არის, რომ სულიერების კუთხითაც გამოვიჩინოთ ხოლმე ადამიანების კატეგორიამ, ასე ვთქვათ, ინტერესი და ამ კუთხითაც დავინტერესდეთ ხოლმე და რაღაც ახალი გავიგოთ, რაღაც ახალი შევიძინოთ, პირობითად ინფორმაცია რო ვთქვათ, ხო? ფიქრობ საინტერესო ლაივი გაშლა პირობითად გამომივიდა.
და ბევრისთვის ძალიან ასე თქვათ ინფორმაციული იყო ეს ყველაფერი რა ინფორმაციაც აქ იყო მოწოდებული პირობითად. დამიწერეთ კომენტარებში რამდენად რეზონირდა თქვენ სიტუაციებთან, რამდენად ახლოს იყო ეს ყველაფერი ინფორმაცია, რომელიც მოგაწოდეთ და თუ კი მოგეწონათ მსგავსი რაღაც ასე თქვათ სახით სულიერების კუთხით ესეთი ვიდეოები, სამომავლოდ ძალიან ბევრს ჩავწერ ხოლმე ესეთი სულიერი განვითარების კუთხით, სულიერების კუთხით ვიდეოებს და ვფიქრობ, რომ ნელ-ნელა ადამიანების კატეგორია უნდა გამოვიდეს, ასე თქვათ, რაღაც მატერიალურზე ჩაციკლულიდან უკვე უნდა ასე თქვათ სულიერებაზე გადაერთოს, იმიტომ რომ კარგია მატერიალური მდგომარეობა, მაგრამ ეს სულიერი მდგომარეობაც ასე თქვათ დისბალანსში არ უნდა იყოს, ბალანსირება უნდა იყოს მატერიალურისაც და სულიერების კავშირისაც. მასაც მეგისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, სიყვარულს, სიხარულს, კარგ მატერიალურ მდგომარეობას, სულიერ განვითარებას, ის რომელიც ადამიანების უმეტესობას სამწუხაროდ დღეისდღეობით აკლია და იმ ყველაფერი ჩანაფიქრის განხორციელებას, რაც ჩაფიქრებული გაქვთ და რაც სამყაროსკენ ზომიერებას, ასე თქვათ, ექვემდებარება და სწორი მიმართულებით იქნება. კარგად იყავით, ნახვამდის, მომავალ შეხვედრამდე.